ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Ირაკლი ღარიბაშვილი საგანგებო ბრიფინგი 20 საათისთვის გადაიდო. გაწვრთნის თუ არა კიევის არსენალის ყოფილი მწვრთნელი ზუგდიც. ახალ ამბებს რადიო თინათის პირდაპირ ეთერში მეთია შონია გაგაცნობთ. Tbilisi Senakilesalitsis saavtomobilo gza gaxsnilia mozdroba aghdgenilia da tsentralur magistralzia gadartuli intensiuri tsumiebis shedegad mdinare chkharas adidebis gamo dazianda sagzao monakveti da mozdroba chaiketa avtotransportis gadaadgileba shemovliti gzit khortsieldeboda. Ზუგდიდში ყინულის საციგურაო მოედნის მშენებლობა დასრულდა. ქალაქ ზუგდიდის საკრებულო ცნობით სასახლის გახსნა უახლოეს დღეებში იგეგმება. ოლიმპიური სტანდარტების შესაბამისი საციგურაო მოედნის მშენებლობა 5 მილიონი ლარი დაჯდა. Თავრობის ადმინისტრაციაში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის საგანგებო ბრიფინგი 20 საათისთვის გადაიდო. უცნობია, რა გახდა 18 საათზე ჩანიშნული ბრიფინგის 2 საათით გადადების მიზეზი. ასევე უცნობია, რა განცხადებას გავაკეთებს პრემიერ-მინისტრი, თუმცა შესაძლოა ბრიფინგი საკადრო ცვლილებებს უკავშირდებოდეს. Premier-ministris tanamdebobidan gadadgomis shemtkhovashi uplebamosileba ministrebsat sheauzqdebat sakartvelos konstitutsiis gatvalitsinobit premier-ministris gadadgoman misi uplebamosilebis svagorat sheatsqeta mtavrobis tsertsa uplebamosilebis sheatsqetas itsos asabe konstitutsiis mighedit mtavrobis uplebamosilebis sheatsqetis shemtkhovashi prezidentis 7 dghis vadashi saparlamento omravlesobis mkhidan shetavazebul premier-ministrobis kandidat tsaradgens tavis mkhriv premier-ministrobis kandidati 7 dghis vadashi ministra kandidaturabs shearchas და ნდობის მისაღებად პარლამენტს წარუდგენს. პარლამენტსა 7 დღიანი ვადა აქვს გადაწყვეტილების მისაღებად. მთავრობისთვის პარლამენტის ნდობის მისაღებად საჭიროა პარლამენტის სიითის შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა. დღეს დილიდან სხვადასხვა მედია საშუალებებით ვრცელდებოდა ირაკლი ღარიბაშვილის სავარაუდო გადადგომის შესახებ. Tavrobashi sakadro tsrulebabis gadaqvetileba metqvelobs imaze rom khelisuflebashits ki esmit tura katastrofis tsina shedgas kveqana atsxadabs natsionaluri modrobis ert-erti lideri Georgi Gabashvili tumsa Gabashul makhazi gausva rom sakadro gadaadgilebabi vitarebas realurat ver shetsulis vidre ekspremieri Bidzina Ivanishvili khelisuflebas ar chamoshordeba. Რუსეთის საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზის აღების წესებს ამარტივებს ინფორმაცია რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელა. ლავროვის უწყება საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის დაწესებას არ გამორიცხავს. ზურა ბაბაშიძე რუსეთის ფედერაციის ამ გადაწყვეტილებას წორნაბიც უწოდებს და ევროპასთან ვიზა ლიბერალიზაციას არ უკავშირებს. ნაციონალურ მოძრაობაში კი ამბობენ, რომ ეს რუსეთის მორიგი სატყუარაა. Mudal monazon Ilya Vashakidzes mudal tmokmedeba ekrzala mi shezakhabina tkomia tsminda sinodis ganchinabis tekshi romelis dges sapatriarkhoshi tsminda sinodis mdivanma gorisa da atenis mitropolitma Andrea Gvazovam tsagitkha tsminda sinodis ganchinabis mikhedvit tsminda sinodma imjela mudal monazon Ilya Vashakidzes shezakhab romelis mudvimat avtsailabs tsiris tsamebul ganchadebs sakartvelos martmaidebeli ekresis hierarkhiebze ganchinabis mikhedvit mudal monazon Ilya sakartvelos sapatriarkhoshi dabarebuli iqo magra ar gamotskhanda tsminda ინოდმა დაადგინა, რომ კონსტანტინოპოლის მეორე კრების 26-ე და კართაგენის კრების 19-ე კანონის საფუძველზე მოდელ მონაზონ ილია ვაშაკიძეს აეკრძალოს მოდელ მოქმედება. იუკოსის ყოფილ ხელმძღვანელ მიხეილ ხადარკოვსკიზე რუსეთმა საერთაშორისო ძებნა გამოაცხადა. მის შესახებ რუსეთის საგამოძიებო ორგანოს სპეციალურმა წარმომადგენლებმა ჟურნალისტებს განუცხადეს. ამჟამად იუკოსის ყოფილი ხელმძღვანელი ლონდონში ცხოვრობს. ის 2013 წელს პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა შეიწყალა. საფეხბურთო კლუბის ზუგდიდის ადმინისტრაცია უკრაინელ მწვრთნელ იური ბაკალოვთან მოლაპარაკებებს საწარმოებს. კლუბის დირექტორმა გილა ინალიშვილმა თინაც ინფორმაცია დაუდასტურა, თუმცა დეტალებზე საუბარი ამ ეტაპზე არის სურვა იყო რაღაც სახის მოლაპარაკება. ამ საკითხზე მეც ვერაფერს გეტყვით, რაც შეეხება თავად გუნდს. როგორც იცით, ურთიერთჩატახმების საფუძველზე კლუბი ხუთმა ფეხბურთელმა დატოვა და ახლა გუნდის შესავსებად მოლაპარაკებებს საწარმოებთ უცხოელ ფეხბურთელებთან, აღნიშნა გელა ინალიშვილმა. შეგახსენებთ, იური ბაკალოვი 2007 წლიდან არსანანის ახალგაზრდული გუნდის მწვრთნელი იყო. 2010 წლიდან ვასილი ევსევთან ერთად ძირითად შემადგენლობის მთავარი მწვრთნელის მოვალეობას ასრულებდა. ამჟამად ის არსანალის მთავარი მწვრთნელი გახდა 2-წლიანი კონტრაქტის დასრულების შემდეგ. 2011 წლებში ის არსანალის სტრუქტურაში რჩებოდა მთავარი მწვრთნელის თანამდებობაზე. ასევე შეგახსენებთ იმას, რომ ზუგდიდის მწვრთნელი ამ დროისთვის არის ლევან მიქაძე და ის ამ თანამდებობაზე ამ წლის ნოემბერში დაინიშნა.
ერთი ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.41 თეთრია ეროვნულმა ბანკმა ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დაადგინა, რომლის მიხედვით ეროვნული ვალუტის კურსი დოლართან მიმართებაში გაუფასურდა. საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით ეროვნული ვალუტის კურსი ევროსთან მიმართებაშიც გაუფასურებულია. კერძოდ, ხვალიდან 1 ევრო შეძენა თქვენ 2.63 თეთრად შეგეძლებათ. Ახალი ამბები რადიო თინათის ეთერში მეთია შონი ამ გაგაცანით დროებით.